2013 წლებში გუბერნიებში გაცემული პრემიებისა და ხელფასების ოდენობა 10 მილიონ ლარს შეადგენს. ასეთი არის იმ კვლევის შედეგები, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ ჩაატარა სახელწოდებით ადამიანი კანონი თავისუფლება. ამ ანგარიშის მიხედვით ყველაზე მეტი პრემია და ხელფასი ქვემო ქართლის გუბერნიაში დავით კირკიტაძის რწმუნებულად მუშაობის პერიოდში გაიცა. შემდეგ მოდის უკვე იმერეთი და სხვა რეგიონები. არასამთავრობო ორგანიზაციის კვლევის მიხედვით დადგინდა ისიც, რომ პრემიების დიდი ოდენობა განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში გაიცემოდა. რაღაც თქვა ზემოდან ან ზეწოლაის მიზნით გეტყვით, რომ 2012 წელს კახეთში ხელფასის სახით გაცემული იქნა 154,000 ლარზე მეტი, აქედან 154,000 ლარზე მეტი, 54,000 ლარი გაცემული იყო პრემიის სახით, რაც გაცემული ხელფასების 35%-ში ადგენს. ვაპირებთ აღნიშნული კვლევა და აღნიშნული ანალიზი გადავგზავნოთ ყველა უწყებაში, ვინც თქვა დაინტერესებას გამოხატავს და არა მარტო მათთან, ვინც დაინტერესებას გამოხატავს, ჩვენ თავადაც გვინდა რომ ეს გახდეს კვლევისა და თქვა ძიების საგანი, გამომდინარე იქიდან რომ მომავალ ეტაპზე არ ქონდეს აღნიშნული ანალოგიური თქვა შემთხვევები, რომ კოლოსალური პრემიული თქვა გაცემები იყოს. ვფიქრობთ, რომ შეიძლება ლოგიკური ეჭვი არსებობდეს იმისა, რომ აღნიშნული თანხა არა კონკრეტულად იმ პირებს და იმ დასაქმებულ პირებს და გუბერნატორს და გუბერნატორის მოადგილეებს ხმარდებოდა, არამედ თქვა შემდეგ გაიცემოდა სხვადასხვა თქვა გულის მოსაგებად მოქალაქეების. თუმცა